Zita ero shevkhedot minda samartlebrivi tvalsazrisi Britanetis monarhs uke mravli saugunea ukidurasat shezgvuduli aks sakonstitutsio funktsiebi, mas realuri zalauprneba pirdapir rom stvat ar gaachnie, es ari dzirtadat ceremoniuli funktsiebi is nishnavs premier-ministrs, magram nishnavs adamians romelits misgan damoukidebulat არის არჩეული ხალხის მიერ. Ეს არის როგორც წესი, როგორც წესი არა აუცილებლად პარლამენტში, საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული პარტიის ლიდერი ან უკვე უმრავლესობის მქონე პარტიის ლიდერი პარლამენტში. ყველა შემთხვევაში პარლამენტში უმრავლესობა წყვეტს იმას თუ ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ეს არის მონარქის ფუნქცია, რომ დანიშნოს პრემიერ-მინისტრი. მეორე ასევე teoriot hol ceremonian funkcia aris parlamentis qovelzliuri sesiis gaxsna, rodesats is ertadertti shemtkhova, rodesats monarkhi agichurveba mteli tavsi regaliebit, gvirgvinit, skipitrit da ase shemdeg gamodis parlamentshi sitqvit da amtsnobs sazgadoebas misi mtavrobis gegmas. Magram bunebrevia es gegmats da tekstits ki romasats is kitkhulobs aris datserili usualot mtavrobis mier da uamravis khav dajildoobebits ki sia titulebis da sakhmtsipo jildoobis gadatsemastan dakavshirebit itsereba aseve mtavrobis mier svatashoris opozitsiastan shetankhmebit da uamrov bevri khav magram Elisabeti, Elisabet Meore, naundulat istoriuli figura aris, tundac imis gamo rom mastan ertat da misi monatsileobit, imis gamo rom mas ganskhovebta im samartlebrivi upleba mosilebebidan sakutari avtoritetis gamo mietsa shesadzlebloba miego monatsileoba Britanetis წარმოუდგენელ გარდაქმნაში. აი, როდესაც ის ავიდა ტახტზე მამამისის ჯორჯ მე-6-ის გარდაცვალების შემდეგ 1952 წელს, ბრიტანეთი იყო მსოფლიოს ჯერ კიდევ მსოფლიოს უდიდესი იმპერია. მას ეხლა ხანს გამოეყო ინდოეთი, მაგრამ ის აკონტროლებდა კოლონიებს თითქმის ყველა კონტინენტზე. და აი ეს პროცესი დეკოლონიზაციის, დამოუკიდებლობის მინიჭების და თავად გაერთიანებული სამეფოს გარდაქმნისა იმპერიიდან ერთ ნორმალურ ევროპულ სახელმწიფოდ ჩატარდა, აი ერთგვარად შეიძლება მას პირადი მონაწილეობა მასში არ მიუღია, მაგრამ აი ეს განგრძობათობა, ის ტრადიციულობა, რომელიც შეინარჩუნა ამ სახელმწიფომ აი ამ გარდატეხის, გარდაქმნების მიუხედავად, არის მნიშვნელოვანად მისი დამსახურება და მთავარი დამსახურება მისი მაინც არის ალბათ მონარქიის მიმართ ნდობის შენარჩუნება. მოგეხსენებათ, ამ პერიოდში მონარქია ბევრი კრიზისის წინაშე აღმოჩნდა, სკანდალებით იყო სამწუხაროდ დატვირთული ეს პერიოდი, დაკავშირებული მათ შორის მისი ოჯახის წევრებთან, მის შვილებთან. ასე რომ მონარქიის ბედი გარანტირებული არანაირად არ იყო და ვერ იქნებოდა, რომ არა მისი პიროვნება და მისი ავტორიტეტი და ბოლოს ხაზი მინდა გაუსვა, რომ თავად გაერთიანებული სამეფოს ერთიანობაშიც აქვს მას შეტანილი პირადი წვლილი, როდესაც 2014 წელს შოტლანდიელებმა უარი თქვეს რეფერენდუმზე გაერთიანებული სამეფოდან გასვლაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმასთან ერთად, რომ მათ სურდათ ევროკავშირში დარჩენა და მაშინ გაერთიანებული სამეფო იყო ევროკავშირის წევრი, იყო სწორედ ავტორიტეტი, პატივისცემა და სიყვარული ელისაბედ მეორისადმი, რომელსაც შოტლანდიელები აღიქვამენ საკუთარ თავის მონარქად. ბევრი სკეპტიკურად არის განწყობილი, ზოგადად ბრიტანეთში მონარქიის მიმართ და ბევრი ამბობს, რომ ეს არაფრის მომცემია. რა სჭირდება ბრიტანეთს დღეს ისევ მონარქია და ის, რომ ბრიტანელი ხალხი ვთქვათ, იხდიდეს, გადასახადებს იმისთვის, რომ შეინახოს? წმინდა პრაგმატულად რომ შევხედოთ, ჯერ ესეთ მოდი ფაქტი ვთქვათ, დიახ, უამრავი ადამიანი, რომელიც მონარქიას უყურებს ძალიან სკეპტიკურად, ზოგი ცინიკურად და ზოგი ყოველგვარი პატივისცემის გარეშე, და ეს არ არის ახალი ამბავი, რომ ნახოთ მე-19 საუკუნის გაზეთები, მეორე უდიდესი მონარქი ბრიტანეთის ისტორიაში ვიქტორია, ისიც იყო გაკილვის და კრიტიკის საგანი. ეს არ არის, ეს ტრადიცია ბრიტანეთისა, მაგრამ ეს ტრადიცია ასევე გულისხმობს, რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას იღებენ დემოკრატიულად უმრავლესობის
მიერ უმცირესობის აზრის გათვალისწინებით, მაგრამ მაინც უმრავლესობის გადაწყვეტილებით. Და უმრავლესობამ ფაქტია, მხარი დაუჭირა ამდენი წლის განმავლობაში მონარქიის შენარჩუნებას. Და აი პრაქტიკული თვალსაზრისით შევხედოთ, და მე ვლაპარაკობ სრულიად ნეიტრალური პოზიციიდან, თავად არანაირად მინდა გითხრათ, რომ არა ვარ მონარქისტი. Მე ბრიტანულ მონარქიას უყურებ, როგორც პოლიტიკური კულტურის ნაწილს. Ეს არ არის რაიმე ხელოვნური კონსტრუქცია, რომელიც ტრადიცია, რომელიც არის შეწყვეტილი მრავალი წლის წინ, სადმე მისი აღორძინება ყოველთვის დაკავშირებული იქნება რაღაცა ხელოვნურობასთან და უხერხულობებთან. ბრიტანეთში ეს არის პოლიტიკური ევოლუციის ნაწილი. მონარქია გარდაიქმნებოდა, ერგებოდა ყოველთვის ყოველ ახალ ვითარებას, როდესაც ხდებოდა ჯერ ძალაუფლების განანაწილება მეფისგან პარლამენტზე, შემდეგ რეალური დემოკრატიზაცია, როდესაც საარჩევნო უფლება გავრცელდა და უნივერსალური გახდა. ბრიტანეთი ყველაფერ ამაში პიონერი იყო, მაგრამ ყოველთვის ახერხებდა თავიდან აეცილებინა სერიოზული პოლიტიკური კატაკლიზმები, აი ერთი გამონაკლისის გარდა მე-17 საუკუნეში, როდესაც იყო სამოქალაქო ომი, მაგრამ მერე ყველაფერი დაუბრუნდა თავის ბაზას. Ასე რომ მონარქია ბუნებრივად არის შერწყმული ბრიტანულ პოლიტიკურ სისტემას. Და მეორე, წმინდა უკვე პრაგმატული თვალსაზრისით, მონარქიას სამეფო ოჯახის მიმართ ინტერესს შემოაქვს ხაზინაში უზარმაზარი თანხა. Ეს არის ტურიზმის ერთ-ერთი განმაპირობებელი მნიშვნელოვანი ფაქტორი. Ასე რომ, რომ არსებობდეს წმინდა ესეთი რაციონალური, პრაგმატული მიზეზი, თუ რატომ უნდა შეწყდეს მონარქია ბრიტანეთში, ბრიტანელები ამაზე დიდი ხნის წინ იზრუნებდნენ, იმიტომ რომ მათზე უფრო პრაგმატული ამომრჩეველი მსოფლიოს არ ყავს და მათზე უფრო გამოცდილი ამომრჩეველი პარლამენტის სამშობლოა ბოლოს და ბოლოს.